ბატონო გოგო, აი აქ ერთი საკითხია კიდე, მინდა შევახსენო მაყურებელსაც და თქვენ ერთ-ერთ შოუში ჩვენ ნახეთ, რომ აკაკი ბობოხიძე ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ჩვენო დაღლილი პოლიტიკოსები ვართო ახლა და იმდენსო ვერ ვაკეთებთო, მაგრამ ახალგაზრდებიო. ვითაღიარების სერიიდანაა. სერიიდანაა, სხვათაშორის, მაგრამ ახალგაზრდებიო უფრო მეტს იზავენ. ეს არის. აქ იყო ჩაკითხვა წამყვანის მხრიდან, რომ რას გულისხმობთო, ანუ უფრო მეტის გაკეთებაშიო და რას გულისხმობდა 91, 92, 93 წლებსო, 90-იან წლებსო და რასო სამოქალაქო ომსო? მათ შორისო. ანუ ჩვენ არ ვიუბრებთო და ახალგაზრდები ერთმანეთს დახოცავენო. ხო, სამოქალაქო ომი არისო ახალგაზრდების წამოწყებული, მე ასე ვთქვა, ზუსტად კარგად მახსოვს, ზუსტად რო დაიწყო უშიშროების ციხეში ვიჯექი სამოქალაქო ომი. ერთ-ერთი ვინც წამოიწყო არის სიაში იყო გენერალი. კი, კი, ხო. გახსოვს ის გენერალი? ამიტომ იქ ახალგაზრდები არიყვნენ, ეს არის დიდი წვილი. ეგ იყო ზრდასრული ადამიანების დაპირისპირება, უფრო მეცაც გეტყვი. კი, მაგრამ ესენი ახალგაზრდებზე აგებენ. უფროსი თაობის ძირითადად უფროსი თაობის წარმომადგენლები. მე ძალიან მე ფილმი მაქვს გადაღებული ამაზე, უამრავი 360 საათი მასალა მაქვს ქრონიკის კაცო და მე ძალიან არანაირი ახალგაზრდული მოძრაობები ეს არისო, ახალგაზრდებმა ამაში მონაწილეობა არ მიიღეს. არა, ესენი დაღლილია. როგორც კი დაინახეს ახალგაზრდებმა, სხვათშორის 9 აპრილი ჩემი გადაღებულია და მთელი ის მოვლენები თუ რამე არსებობს ეს ქრონიკაში, ერთ-ერთი ნუ 80% ჩემი გადაღებულია იქ სულ ყველაფრის, ხო? როგორც კი გაჩნდა საშიშროება დაპირისპირების და სუნი გაჩნდა დენფის, ახალგაზრდები ამას იმ წუთში მოსცილდნენ. იქ ახალგაზრდები აღარ იყვნენ. აი 9 აპრილის ღამე მახსოვს წინა დღეებში გადაღებული მაქვს, კარგა მოუხდებოდა ამ სიუჟეტს. სკოლის მოწაფეები არიან და ხეებზე აკრობენ თავის ასე ვთქვათ სურვილებს. და მივდივარ და კამერები ბევრი მაქვს, სათავეში ვეკითხები როგორ ფიქრობ რა იქნება, რას ელოდები ამისგან და მე გეუბნებიან რა უნდა. სკოლის მოწაფეები იყვნენ, ძალიან ბევრი ახალგაზრდობა იყო. როგორც კი გაჩნდა აი ეს რაღაცა დაუძლეველი ამპარტავნება, რომელიც აი ყველაფრის ფასად, რა, ოღონდ მე ჩემ მიზანს მივახციო და დაუხოცია და ამ ტანკებს გაუჭყლეტიათ. იგივე რაც ახლა უნდათ, რა. აი რასაც ეს სამწუხაროდ არ მოიშალა ამ ქართულმა პოლიტიკურმა ჭაობმა, მე არ ვეცი ხი მაგას, არ მოიშალა ეს. აი სხერფს შეწირვა, ტყილა არა თქო ამან, სხერფს შეწირვა. ტყილა არ ახსენა, ეს მანდ მეტალობაშია. სხერფს შეწირვა იყო მაშინაც, რა თქმა, რომ არა ჩვენ. მიშა რასაც ხადაგებს. ხო. მე კი ჩაგვა, მაგრამ სუმაგაზია აწყობილი. ეს აკაც რა იქ ხო? აბა უყურეთ რა 21 ივნისს. ხო გაქრენ, როდესაც გამწვავდა და უკვე პირდაპირ სტულზე გადავიდა, ვთქვათ, ეს ნაწილი ახლა იქ როგორი ახალგაზრდები იყვნენ და როგორი ზონდერჯგუფები მუშაობდნენ, ეგ მე მკითხეთ და კადრებში ჩანს და ყველა სახელი და გვარი ვიცით მართლა. ვინ იყვნენ და როგორ იყვნენ. იქ გაქრენ ისინი და ყოველთვის ესე იყო. ისინი ქრებიან მერე და ტოვებენ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთზე იმ საფთხესთან, რაც დაპირისპირება საფთხია, აბა, როდესაც მიდიხარ, ასე ვთქვათ, ამაზე იცი ამას მოყვა.